ზექალა თუ რაშაული. გოგია ჟიპიტაული. თან დილა ხარაგაული. ვებ ქვია სიმპათიური და ედემი ხურსკაია. ტურბო გია დიმპიტაური. სპეციალური მოწვევით ფერნანდო სუარესი. სერიალში მთის სურნელი. რა ტიპიანებია? ზექალა. ჯერ არ მოსულა. ცოტა ერთ ხარ რა, ვეკე. მოდიან, მოდიან! ტურბოგია. დაცხადე, დაცხადე, და. კაგია. მოდი წინეთო. აბა დაცხადით. დაცხადით. ტურბო. ეს. აბა შეხედეთ რა კარგები არიან კაცო. რა კარგები არიან აბა იგრე უხდებიან ერთმანეთს როგორც ხინკალი და პერიცა. აბა ხინკალზე გამახსენა დააყარეთ ქალებო ხინკალი ჯუტყვავილასავითა სუფრასა რა. ხიკალი ამახებცა თუ არის ხიკალი? ზექა, რაც ახალი მოგუშვილი, ხო იცი რაც გაწერი არ აქვს ხდება. მართალი ხარ, ტურბოგია. რაც მაწერია, ის არ ამცდება. მე სხვა წერაზე გეუბნებოდი. ზექა. ჰა. გილოცავ აბა დღევანდელ დღესა მაშინ არ უნდა მოგილოცო. თან დღესა პირველი ღამეა და აბა გილოცავ დღევანდელ პირველ ღამესა. რაც არის პირველი ღამე რა, გუში რა ღამე არ იყო? ეს სხვა პირველი ღამეა. დღეს ჩემი სითბო უნდა გაჩუქო. სითბო როგორ უნდა მაგზნობინო ბიჭო რა გრელ კახა? აბა ერთი სადღე გძელო დავრიწყოთ. მოდი ეს ლამაზი წყვილი ვადღე გძელოთ რა. გაგიმარჯოთ ლიმნი ყლორტო და ზილი ფორთოჩკა. ეგრე შებერებოდეთ ერთმანეთს როგორც ჩვენი ხევისმერი და მისი ტყაპუჭი. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. სიძე. ხო იცი დღეს სათიბი ღამე და ცელი გალესილი გაქვს? რაღაცა შეშინებული ჩანხარ და ნერვიულო. მაგ ნერვიულო? ქორწილი მაგ და უბედური ვარ, არ არის სანერვიულო. არ დავწვევი მეთქი თანდილასთან არ არსებობს. რას არ დაწვევი, გოგო გადაირიე? ერთი სული მაქვს, როდის გათენდება, რომ პირველი ღამის დეტალები მომიყვე. რას არ დაწვევი, არ გინდა გაიგო ჭეშმარიტი ნეტარება? ვაიმე, არ მინდა მეთქი, არ დავწვევი, არა. არ მიყვარს თანდილა. ჰა, მაქსიმუმ წამოუგორდე. არ დავწვევი მეთქი, არა. აბა ხიკალი. მოგია, როგორ მენაჭრები ბიჭო. რათი მიყვარს ესე ძალიან, ჰა? არ დაწვევი? აბა მოვიდა. არა. ვაიმე, მაიცა, ლელაო, იცი რა უნდა კითხო? თანდილასთან საწოლში რო დავწვე და გოგიაზე ვიფიქრო, ბოზობაში ჩამეთვლება? უიმე, ქა, მარ ჩაგეთვლება. რა უბედური ვარ, კაცო რა არის? აბა ერთი დაცხიბეცა. ჩამოუსხი ცოტა ჩამოუსხი. მაინც ჩამოუსხი. რა მინდა ცოტა დააცხი. აბა შევეტარეთ გაიკვითა. პატრონო. პატაკავჩები მარა და არია შელავშელი გავიბეტი არის. მე ჩემ აბას თუ მოიკითხავ, მე რაღაცას მოვუტები შენ თავს აგე. საძრიან მელანოს გადმავხაჭულ ჩემს თავარე ცხილებ ხოლმე და მერე თელ ჭურჭელს მზითებში მატან მამაო და მელანოს რაღაცზე უნდა გაუწევ. მაშინ ცოლ ხასამოვაწვევინებ და მერე რას ამბობ მამა, ძროხაც ხომ აჩუქე უკვე. მაშინ პირდაპირ გადმავყა და მერე აბა რა ვქნა. გაგიმარჯოთ. აბა თათილა. იცი, ეხლა ჩემი ციტა ხარ. შენ რა ჩემი სახლავსათესი ვიტები, შენ უნდა დავამუშავო, თათილა. მე რაც უნდა დავამუშავო, ვითომ ვერ გავიგე რა არის. ვერ გავიგე რა, ეხლა ჩემი ერთადერთი ქალიშვილი თუ უნდა დაამუშავო რა, ვიტები ერთან უნდა დავამუშავო. გოგი ბაჭო. აბა ერთი სადღე გძელოცა ვთქვათ ხალხო. მოდი ჩემო მზექალა, შენ პირველ ღამეს გაუმარჯოს რა. ირგვლივ რომ ნელა კუნაპეტი ღამია და აი უცებ რომ შენ თვალებში გაგანათებინებს რა. გაუმარჯოს. მაშ დღესა გვაქვს პირველი ღამე. დღეს უნდა მოწყვიტო ჩემი უანკოების ყვაილი. მაშ არ მოვწყვიტო? მე ნეტა ქოთაში გადატანა მაინც მამეს წრო. მოგეთ შვილებო თქვენ იყავით მეტიერად და მე ჩემო ციტე ჩემო ქალიშვილო ერთად ეტო. მოსწელი გავათავისუფლე. თუ რაღაცა დაწოლა მოგიდა თივა იქადე. თუ გადადაფარება მოგიდა თივა იქადე. ცეცხლის დათება თუ მოგიდა თივა იქადე. ოღონდ საქონელი არ დავიტოვო ჭიერი. საქონელს თუ მოშივდება? საქონელი თუ მოშივდება თივა იქადე. მამა, შეიძლება ჭიქა მეც ავწიო და ვთქვა ჩემი სათქმელი? მე როგორ შეიძლება შენი ქორწილია დღეობა, მან უნდა დალიო ერთი ჭიქა ვერ გავიგე, და მე რეგება. რა და მე ლაიტა დამისუთა. მე ჩამო, აგერე ღარაკი დალე. ლაიტა დალე. მე ხასიათზე არ უნდა მოხვიდე დღეს. თანდილაო. რა კი შენი ცოლი მქვია, შენი ერთგული ვიქნები მთელი ცხოვრება ძიგძიგად ჯორივითა. მაგრამ ერთხელაც იცოდე თუ ერთხელ მაინც დამირღვიე გენდერული თანასწორობა, იქნება თავზე დაგაყენებ ომბუდსმენის აპარატსა, გაიგე? გაიგე შენა? იმ საათში დავაყენებ მეთქი, მამა, იცოდე განგებული ვარ, იცოდე მე. ცოფები კი არა, იცოდე რომ დაგაყენებ ოქროს სიტყვები თქვა, კაცო. დაგვიმარჯოს. რა ჭამას მას მიეცი ცოტა კუდისუნი არა ვამოძრავოთ, მუსიკა ჩავთოთ. აბა რა უნდა? აი და გაერთეთ ახალგაზრდები. ერთი რამო კი ვიდა რა იყო რა. აი და ითეკვეთ აბა. ამიდამი. რა იყო ხალხო? რა იყო ხალხო რეებსაცეკვე რას დელიყავთ ჯორივით? რა მე იცი ჩვენებური შაირკაფი არა ვთქვათ? მაშ ვიშაიროთ? მაიდა ვიშაიროთ. იალო. მაიდა. აჰა. ვიშაიროთ. კეიფობს მთელი სოფელი, როგორც ცხოვრების ჯოგია. ზექალთან დილას გამაიყვა, შალზე დატოვა გოგია. გოგია, გოგია, შალზე დატოვა გოგია. გოგია, გოგია, შალზე დატოვა გოგია. თანდილას მალე მოსყინდა, მთაში უცოლო ტრიალი. და პირველ ღამეს ზექალას დაწყებინა ღრიალი. ღრიალი, ღრიალი, დაწყებინა ღრიალი. ღრიალი, ღრიალი, დაწყებინა. ეი მე რა დავაშავე ღმერთო ეგეთი, რა თავა არ უბედური, ჰა? ძალიან აქვთ ხო გადმომხედეთ მეც. თედო პაპაო! გაბრონათ ძია. სათვალა კაკოჯია. წუწუ რაქო ზაქრო. ძალიან აქვთ ხო ვიცი ძალიან შეგაწუხებთ, მაგრამ იქნება დაუკავშირდეთ თან რო ძალოსა და ერთხელ მაინც კიდე დაუშვეს და გამონაკლისი და ილოცოს ჩემთვინა რა. ძალიან ცუდ დღეში ვარ და გაჭირვებული ვარ. აიმე. როგორ მენატრება ჩემი გოგია. სადა ხარ ბიჭო? თავი უნდა მავიკლა, რაღაც მინდა ესეთი სიცოცხლე. ჩემი გოგია ნეტა სადა? ზექალ, მოდი აქ. გაიწიე მეთქი რა, გადი საცახარ, წადი და ჩაყარე ხინკალი ქორწიშია. ხო გიხარიეთ ყველასა. ზექალა, მოიწიე გოგო აქეთ. აი ხლა შენ იცი რას გიზავ? ვაიმე. გოგია შენ ახარ ბიჭო? მე ვარ მზეო, მე. აი. აი მე. ეგრე ნუ იცი, თორე აღარ მომეწონები. აი გოგია. ესე მოგწონვან? ო, ესე დიდი შეღავათია. გოგია ბიჭო, რაიმე როგორ ახარ ბიჭო? კარგად, შენ როგორ ხარ? აი აბა. ჩემთან მოხვედი? შენთან მოვედი, ხო, აბა ვისთან მოვედი? მე. რა იყო ბიჭო, რადიაციური ჩაგიცი ეგ რა არის? ნერვიულობისაგან შენს დაღერღვა ჰორმონები? რა მექნა, სხვა გზა არ იყო. რამენერად ჩემამდე ხომ უნდა მოსულიყავი და აი ესეთ ხერხს მივმართე. აბა ტრანსვესტიტი ხარ? რა ტრანსვესტიტი? შენ საიდან იცი ეგეთ სიტყვები? შენ რა იყო რა? განამთაში არ უყურებთ პროფილსა? მოიწი ჩემთან. ჩემო მზექალა, მოდი. გაიწიე ბიჭო, რას მეხუტები? რა გინდა ჩემგან შენ? წამოდი, სადმე შევიდეთ, ვინმე არ დაგმოვა. წამოჰა, წავიდეთ, მაგრამ სად წავიდეთ? აი მე! აი მე! გაიწიე მეთქი. მოდი გოგო, რა იყო, მოდი. გაიწიე მეთქი, თანდილა ნუ მეხები ბიჭო, გადი აქეთ. რა იყო, ნადა გემართა კაცო, მოდი რა იყო. პირველი ღამეა, მეორე ხო არ არის. თანდილა, ეროგენულ ზონებს ნუ ეხები ბიჭო, თორე შეიძლება დაგნებდე კიდევაც. გაიწიე მეთქი ხმა. რანაირად ლაპარაკობ, მას არ უნდა დავნებდე? როგორ შეიძლება ეგრე მოქცევა ეგ? გაიხანდე ეხლა ჩაგიცვია რაღაცა, გაიხანდე. მაგის დრო არ არის ეხლა მიდი. აბანოში არ ვიხდი ბიჭო და აქ გავიხდი? კარგი თუ ძალიან გერიდება, მე გავალ და ორ წუთში შემოვალ და დახდენი დამხვდე მერე. ორ წუთში შემოვალ, აი გავალ ეგ. ორ წუთში უნდა მაზიარო სექსის ხელოვნებასა? რა შენ გაზიარო? აბა მიდი. რა დავაშავე ღმერთო რა. რა თავა არ ეგეთი უბედური. თედო პაპა! გაბრუნათ, დია. წუწუ რაქო ზაქრო. ვიცი თქვენ ძალიან შეგაწუხეთ, მაგრამ იქნება დარეკოთ თამრო ძალოსთანა და უთხრათ რომ კიდე ერთხი გამონაკლისი დაუშვეს და ილოცოს ჩემთვინა, ჰა? ძალიან ჭირდება თქვენი გვერდში დგომა. კარგი გოგო, კარგი რა შააღონე გული კაცო. პირველ ღამეს მაინც დაგვასვენე ადამიანო. ვა! ვინმე? ეგა. დაიცა. შემოიდე. ვინმე? შემოხა. არ მაინტერესებს, უნდა შემოიდე. აი. შემოხვედი? აი. რა თიხდი ეხლა, ჰა? რა თიხდი მეთქი გეუბნები შენა? გაიწიე მეთქი ეხლა აქედანა ბიჭო. შენ ეხლა მამისმინე? მე ცოტა ღრმაძილი ვიცი და არაფერი არ მაკადრო ძილშია, გაიგე? გადაგმოდი მეთქი ეხლა აქედან. მოდი. შენ ახარ გოგია. ვაიმე, გოგია შენ ახარ. ვაიმე, მართლა შენ ახარ. ვაიმე, ჩემთან მოხვედი? ხო, შენთან მოვედი. რატომ მოხვედი ბიჭო? თბილისში მინდა წაგიყვანო და ჩემთან მინდა რომ იცხოვრო. თბილისში გინდა წამიყვანო? გოგია, მერე თბილისში რა წამიყვან? იქ გოგოებს როგორც აციათ, მეც ისე უნდა ჩამაცვა? ხო, ისე უნდა ჩაგაცვა. ბიჭო, თურმე იქა საცვლების მაგერად ერთ ზოლიანი თოკია ცვიათო და მართალია? ტანგაძე ამბო? რავი, რაცა, რავი. ხო, შენც მაგას ჩაგაცმა. შენა გაგიჟდი? მერე რა გინდა ფერტები გინდა გამიცივდეს? ჰა? გაიწიე მედი, გოგია ვაქედანა. მე ხო იცი რომ მაინც მიყვარხარ, ხო იცი რომ მაინც ხო, მიყვარხარ. მაგრამ მე იმზე ქალა აღარა ვარ, გოგია. უნდა გადავეშვა არაქშია თავი და გაიგი შენა. რა იყო კაცო, მოხდა რამე? ჩემთვის ხო იცი ეგ სულ ერთია. მართლა სულ ერთია? ხო, სულ ერთია. ეგ აქ მთაში არის ხოლმე რომ რაღაც ვითომ რაღაც თბილისში ეგ არ არის პრობლემა. მაშინ გოგია თუ სულ ერთია დამელოდე. მაიტე ერთხელაც შევირბენ თან დილასთანო და მერე წავიდეთ ქალაქში. მესამე სერიის დასასრული.